მე ვარ თამილა საგინაძე, ვცხოვრობ ხელაჩაურის რაიონ სოფელ ჭარნალში. დავამთავრე ქალაქ თბილისის 202 უსინათლოთა საჯარო სკოლა. სწავლა გავაგრძელე აჭარის ხალხურის ხელოვნების სასწავლებელში. სოფლის პირობებში ძალიან რთულია ასეთ პირობებში გადაადგილება. აი თქვენს თვალნათლივ ხედავთ, სადაც მე ვცხოვრობ უშუალოდ არის ინფრასტრუქტურის პრობლემა. რაც სკოლა დავამთავრე, მეოთხე წელია ამ პრობლემის მოგვარებას ვცდილობ, მაგრამ რატომღაც ვერ გავედი იმ შედეგამდე და ამ პრობლემის მოგვარებას მეუბნებიან ხან მაისის თვეში, მეუბნებიან კონკრეტულ თვესაც მეუბნებიან, ხან აგვისტოში მოგვარდება ეს პრობლემაო, აგვისტოც გავიდა. მე მითხრეს დეკემბრისთვის ან მარტისთვის მოვაგვარებთ ამ პრობლემასო, მაგრამ აგვისტოც გავიდა, მაისიც გავიდა, უფრო სწორად ანუ დეკემბერიც გავიდა და თითოეული თვის ჩამონათვალი და წელიც გავიდა ამ ლოდინში. ჩემი სოფლის გამგებელს მიმართე ჯერ წერილობით, შემდეგ პირადად კიდე მქონდა კომუნიკაცია. ერთი წამით აი თვალი რო დახუჭოთ და ასეთ გზის პირობებში გაიაროთ, თქვენ მე მგონი თქვენ თვითონ თავად წარმოიდგენთ რა არის ბავშვობიდან მხედველობის არ ქონა. ყოველდღიურად ერთი სოფლიდან მეორე სოფელში მიწევს გადაადგილება. ეს ანუ არის ტრანსპორტის არქონის გამო, თითქმის ერთი წელია ტრანსპორტი არ გყავს. 800 აკლია მეორე სოფელში გადავდივარ, უკვე იქავარ, რომ ტრანსპორტმა არ გამასწროს და მიწევს ასეთი დაზიანებული გზების გავლა. ყოფილა შემთხვევა, რომ ასეთი დაზიანებულ გზაზე წვიმიან ამიჩით და მზიან ამიჩით დაზიანებული წავსრულა. სასწრაფო გამოხებიათ რამოდენიმე ერთ-ერთ მეზობელს მაგალითად და სასწრაფოს მანქანა ასეთ დაზიანებულ გზებში ბოლომდე სახლამდე ვერ ამოსულა. სასწრაფოს პირველადი დახმარება ფეხით ამოსულა უშუალოდ. შუაგზაში გაუჩერებია მანქანა. ყოველდღიურად როცა გადავადგილდები და მიწევს გადაადგილება, ან დედა მეხმარება ასეთი გზის პირობებში გადაადგილებაზე, ან კიდე ჩემი დამეხმარება. ჩემთვის ახლა იცით რა არის ტექნიკასთან ურთიერთობა, უცხო არ არის და ტექნიკა გარემოსთან შედარებით ადაპტირებულია და უსინათლო ადამიანებს ხმოვანი პროგრამის დახმარებით ტექნიკასთან წოდომა გვაქვს და ინტერნეტ პროვაიდერმა თვითონ უშუალოდ ამ ინტერნეტის პროვაიდერის ხელმძღვანელმა უფასოდ უსასყიდლოდ დამიმონტაჟა ინტერნეტი და თანხის გარეშე უსასყიდლოდ მაჩუქეს ინტერნეტი. ხელვაჩაურის რაიონში ესეთი რეაქცია წამოვიდა, რომ უი, რაიონში თუ ასეთი ნიჭიერი ბავშვი ყავდაო და ასეთი აქტიური ცხოვრებით ცხოვრობდაო, ანუ სოფლიდან რატომ არ მოგვაწვდინესო ხმა, თუ ესეთი წარმატებული და ნიჭიერი ბავშვი სწავლობდა ჩვენს რაიონში. ჩემი მიზანი არის უსინათლო ადამიანის საჭიროებებზე გამახვილდეს ყურადღება. ჩვენც ანუ უსინათლო ადამიანებსაც შეგვიძლია საზოგადოებასთან კომუნიკაცია, თუნდაც სოციალური ქსელის დახმარებით შეგვიძლია დასაქმება. ჩემი აქტიური ცხოვრებიდან გამომდინარე, ჩართული ვარ ერთ-ერთ ორგანიზაციაში მოხალისედ, რომელსაც ჰქვია სიკეთის პანდემია და ვეხმარებით შეჭრებულ ადამიანებს. სხვათა შორის ჩემივე ასე ვთქვათ დახმარებით უკვე ფართო შედეგზე გავიდა ეს ორგანიზაცია და მოხალისეებით და ორგანიზატორიც ძალიან, ანუ ასე ვთქვათ, ჩემი მუშაობით და ჩემი აქტიურობით კმაყოფილი არიან. ჩემი ოცნებაა, რომ ან მოუხდე საზოგადოებასთან ურთიერთობა ესეთი ფაკულტეტი, ან კიდე მოუხდე ფილოლოგიურზე, ქართული ენა და ლიტერატურა. ინფრასტრუქტურისთვის და საზოგადოებრივი ტრანსპორტის არქონისთვის ვიბრძოლო თუ ვისწავლო, აი ეს ამ გაუკვევლობაში ვარ.